მესაერთ თარ ვარ მომხრენის რომ შესაძაც კანონ პროექტია წარმოგენი რომელი ძალიან ბერდებულებას ითვალისწინებს ერთ მოხსარეთ ახმავე ამიტომ თელ კანონ პროექტს ვარ იუთხრა პირველი მოსმენის დროს ეს მგონია რომ არასწორია ჩემ პოზიცია ძალიან მარტივია ეს ცნობილია მე ვაპირებ რომ მეორე მოსმენის წინ ვითხოვო რომ იმ მოხსე იყოს ცალკე კენჭისხრა რომელიც შეეხება რექტორების დანიშნვის წელს დანერჩენთან დაკავშირებით არც არავის განმო მისმენია რა იმა განსაკუთრებული პრეტენზიები და ბუნებრივია რომ არც მე არ მაქვს და მე რა თქმა უნდა ვემხრობი და ვეთანხმები იმ რეფორმას რომლის განხორციელებას დაიწყო და ნამდვილად აბსოლუტურად ცალსახად ვამბობ რომ ვეთანხმები აკადემიური ხარისხების ნაწილშიც და მე არა მგონია რომ უნივერსიტეტი არის ის დაწესებულება და ის ადგილი სადაც ყველას ნებისმიერ ადამიანს ნებისმიერი განათლების და ნებისმიერი აკადემიური მოსწრებით უნდა ჰქონდეს უფლება რომ იყოს ხელმძღვანელ თანამდებობებზე, როდესაც გიწევს ურთიერთობა პროფესურასთან და ასევე სტუდენტებთან, რომელიც სწავლას მოწყურებულ სტუდენტებთან როლებით შენგან ელოდებიან გაცილებით უფრო მეტს, ვიდრე უბრალოდ ჩემნაირ, თქვენნაირ და რიგითი დიპლომის მქონე ადამიანებისგან. ამიტომ ჩემი აზრით ყველაზე სწორი ვერსია სწორედ ის არის ყველა იმ ადამიანისთვის, ვინც ამ ერთი მუხლის გამო არ მისცა კანონს ხმა. Ну, амис арсеос процедура парламентში. Ეს პროცედურა პირველი მოსმენის დროს არ არის და მეორე მოსმენის დროს ჩვენ უნდა მოვითხოვოთ, რომ კანონპროექტს ძალიანად ეყაროს კენჭი ამ ერთი მუხლის გარეშე. და ამ ერთი მუხლი იყოს თალკი კენჭის ხო და შემდეგ გამოჩნდება ვინ არის მომხრე და ვინ არა. ოღონდ აქვე აუცილებლად უნდა ვთქვათ, ეს იმ ფარისევლებისთვის, რომლებიც დღეს დიდ პროტესტს ჩერიან ჩავარდნილები, რომ დღეს საქართველოს კანონში მუხლის განათლების შესახებ ჯერ კიდევ წერია ის მუხლი, რომლითაც უნივერსიტეტის რექტორებს საქართველოს პრეზიდენტი ნიშნავს. ეს ისე შეხსენებისთვის იმ ეს არ არის არაფრის გამართლება და ნამდვილად არ ნიშნავს იმას რომ ჩვენც იგივე გზა უნდა გავიაროთ მაგრამ ეს უბრალოდ იმათვის ვინც დღეს ისტერიაში ჩავარდნილია რომ მეთორმე უნივერსიტეტს ავტონომიას უკლავენ წავიკითხოთ განათლებში საკანონ მე ვისურვებდი რომ უფრო მეტი ცნობები შემოსულიყო მაგრამ ვიცი რომ დაგეგმილია რომ კიდევ უფრო მეტი ცნობა შემოვიდეს და ძალიან ცუდი კანონი გვაქვს ჩვენ და მას არაფერი საერთო ავტონომიასთან არ აქვს სანამ განცხადებებს გავაკეთებთ იმაზე რომ უნივერსიტეტს ავტონომიას არ თმებენ ავტონომია უნდა გქონდეს იმისთვის რომ წაკართვა. საქართველოს უმაღლეს განათლების შესახებ კანონი ყველაფერია გარდა იმისა რომ უნივერსიტეტს რაიმეს ავტონომია და თავისუფლება აქვს. ამიტომ ესე მარტივად არ არის საქმე. კიდევ ერთხელ ვამბობ, არსებობს პარლამენტში პროცედურა, ეს არ არის ток-შოუ, სადაც ყველაფერზე როცა გინდა ინფორმაციას აზრს გამოთქვამს. ეს პროცედურა მარტივია, უნდა მოვითხოვოთ იმ ხალხმა მისთვის რომ ეს მუხლი არ არის სწორი, ამ მუხლის საკენჭლის დახარება და ამიტომ თავდება ყველა. მე არ მაქვს პრობლემა იმასთან რომ მოვალეობის შემსრულებელი პრემიერ-მინისტრმა დანიშნოს ეს არასწორად რო არ გამიგონ. მე პრობლემა სხვა არამესთან მაქვს რომ არ არის გათვალისწინებული იმ მუხლში სადაც ამაზეა საუბარი რა ვადით ინიშნა. და მე ვფიქრობ რომ ეს უნდა იყოს ძალიან მოკლე ვადა და ეს ჭირდება ამის დამატება ჭირდება კანონპროექტში ქონ უნდა ეწეროს. ну арт самитვით ხდება ეს 6 თვით თვახნით ცოტა ხნით უნდა იყოს როგორც დროებითი ღონისძიება მაგრამ სანამ უკვე ჩვეულებრივი და სტანდარტული წესით ანუ უნივერსიტეტის წიაღში ხდება ეს არჩევნები მე არ ვარ წინააღმდეგი რომ მოვალეობის შემსრულებელი დანიშნოს პრემიერმა ოღონდ ჩემი მოთხოვნა იქნება როდესაც მე ამ საკითხს დავაყენებ რომ ეს იყოს დროში ძალიან ვიწროთ შეზღუდული უფლებამოსილება და უნივერსიტეტმა რაც შეიძლება სწრაფად დაიწყონ არჩევნო კამპანია თუ არ ვიცი ეს კლუბად დავარქოთ იმისათვის რომ ახალი რექტორი იყოს უკვე არჩეული